ასტორიის პრინცის დაჯილდოვების ცერემონია, რომელიც ნობელის პრემიის ესპანური ალტერნატივა ოვეიდოში ჩატარდა. დაჯილდოვების ცერემონიას ესპანეთის სამეფო ტახტის მემკვიდრე პრინცი ფილიპე ესწრებოდა. პრინცმა რვა კატეგორიაში გამარჯვებულებს ფრიზები გადასცა: ჯოან მიროს სკულპტურა, დიპლომი და 50,000 ევრო. ლიტერატურის დარგში ჯილდო ალბანელმა მწერალმა ისმაილ კადარემ მიიღო. საერთაშორისო გაერთიანების პრიზის მფლობელი მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციაში შეტანილი წვლილისთვის მარგარეტ ჩანი გახდა. ხელოვნების სფეროში ბრიტანელმა არქიტექტორმა გაიმარჯვა. უყურადღებოდ არც მობილური ტელეფონების გამომგონებელი მარტინ კუპერი და იმეილის შემქმნელი დარჩენილან. ქალაქი ბერლინი კი თანხმობის ქალაქად დაასახელეს ხშირი ოფიციალური შეხვედრებისა და ბოლო დროს დადებული ხელშეკრულებების გამო. რუს რეკორდსმენ ლეოსან ელენა ისინბაევას კი პრიზი სპორტული წარმატებისთვის გადასცეს.